თავად ბედუკაძე ვრცელი კომენტარისგან თავს იკავებს და ამბობს, რომ დეტალურ განმარტებას ხვალ არჩილ კბილაშვილის ბრიფინგის შემდეგ გააკეთებს. ციხის სკანდალური კადრების ავტორს არ სურს საკუთარი განცხადებით ზეგავლენა მოახდინოს პროკურატურის გადაწყვეტილებაზე. ხვალ გამართავთ მაგსაკეთ დეტალურობით ბრიფინგს და ერთიანად გასვლას. სავარაუდოდ ვიცი 12 საათზეა დანიშნული პროკურორის ბრიფინგი და მას შემდეგ მე გავმართავ. თქვენ პროკურორის განძა გადაწყვეტილებას ელით? სულისაგით ხია. Армия ехала. У самес чем где на сходебит. Мере товар прокурорзе განცხადებაზე გავლენა ვიქონიო, მაგრამ მე რაღაც ფანარო შემიწელო ჩემი განცხადებაზე. თუ განცხადებაში ლაპარაკი იყო, რომ ხუების მიმართაც იყო ლოიალური გადაწყვეტილება. თქვენ თუ აიგივებთ თავს იგივე ბორის ფარულავას და მე თავს აიგივებ მხოლოდ ბორის ფარმეტი არავის. მხოლოდ ბორის ფარულავას. მეტი არავის. თქვენ მის უდანაშაულობაში ხართ მხოლოდ დაწმნებული? კი.